გამარჯობა, მოგესალმებით. მე ვარ მიხეილ სამხარაძე, ახლა ვარ კახეთში, იურის ჭალებში, მე და ნიკა ჩაჩხიანი. ნიკა წინ არის იქით, ეძებს ახლა სოკოებს. საინტერესო ესე თქვათ, რაღაც რაღაცები ვიპოვეთ და მინდა გაგიზიაროთ. ესე იგი, პირველი და უმთავრესი რაც ნახეთ, ეს არის ესეთი ტყის ქათამი, ყვითელი აბედა, რომელიც ძალიან გემრიელი სოკოარი, ჩემი ერთ-ერთი ესე ვთქვა უსაყვარლესი სოკოარი, აი მართლაც რომ ქათმის ფილესავით არის უგემრიელესი სოკო, იზრდება ხეებზე, მოკლედ არის ძალიან და ვარგისია ნორჩობაში, ანუ უნდა იყოს რბილი ახალი გამოსული, მასთან ეტყობა ფერზედაც, აი მკვეთრი ფერი აქვს, ახლა წვიმები არის და ძალიან კარგად გაიზარდა. ესე იგი, გარდა აი ამ ტყის ქათმისა, უფრო მნიშვნელოვანი რაღაც რაც ნახეთ არის ხარის ფაშვები. და დავიწყოთ მოკლედ ეს ერთი. აი იქით ალბათ ხედავთ კიდევ ერთს პატარას. წამოვიდეთ. ო, ეს კალათიც ნელ-ნელა ესე ვთქვათ იუსება, ამ უგემრიელესი სოკოთი. ცოტათი წინ გადმოვინაცვლოთ. აი აქ აი სამი ცალი, უკან კიდევ ერთი, აგი ორი, სამი, ოთხი, აი ხის ქვეშაც ჩანს. მოკლედ აი ესეთი ძალიან მაგარი ოჯახობა ვნახეთ ხარის ფაშვა სოკოების. ლათინურად ამ სოკოებს ეძახიან მორჩელას, ინგლისურად არის მორელსი და არის დელიკატესი, რომელიც იზრდება გაზაფხულზე და იზრდება აი ასეთ ადგილებში. ეხლა გაჩვენებთ როგორი არის ეს სოკო შიგნიდან. აი ეხლა ერთ ცალს მოუწყვეთ და გაჩვენებთ ზოგადად როგორი სოკო არის. ნუ საიდენტიფიკაციო ძალიან მარტივი არის, არ ყავს ისეთი რამე მსგავსი ორეული და აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თვისება, რომელიც განასხვავებს აბსოლუტურად ყველა სოკოსგან. ნამდვილი ხარის ფაშვა, როცა გაჭრით, შიგნიდან უნდა იყოს ცარიელი. აი დააკვირდით როგორი არის შიგნიდან. ხო, ანუ ჯერ არის დაუჭიანებელი და ძალიან ახალი, ანუ ეს სოკო, მაგრამ უმთავრესი დეტალი, რასაც უნდა დააკვირდეთ, არის აი ეს შიდა მხარე ხარის ფაშვას აქვს სულ ცარიელი. დააკვირდით, აი ქუდი და ფეხი არ არის ერთმანეთისაგან გამოყოფილი. ქუდი არის მთლიანად შეზრდილი ფეხსა და ერთი მთლიანი, ასე ვთქვათ, მილი გადის ფეხის ძირიდან ქუდის თავამდე. ეს არის ამ სოკოს, ასე ვთქვათ, უმთავრესი მანიშნებელი. ნუ ეს უკვე, ხო, ეს დაჭიანებული არის, იშლება, იფშნება, ეს დარჩება ბუნებაში. თავის სპორებიანად გამრავლდება მომავალში. მოკლედ ხარის ფაშვა არის ასეთი ადვილად ამოსაცნობი უგემრიელესი დელიკატესი, მეგობრებო. მინდოდა რომ თქვენ ცოდნოდათ. აი მეგობრებო, ვაგრძელებთ ისევ ჭალებში სიარულს და აი ასეთი ძალიან მაგარი სოკო გვაქვს. სულ ახალთახალი ხარის ფაშვა. აი ეხეთ მეორე. ასევე სულ მთლად ახალთახალი. ნუ როგორ უნდა მივხვდეთ რომ ახალი არის? მარტივად რო გითხრათ, დააკვირდით მის შეფერილობას, არის ძალიან ღია ფერის, მონაცრისფრო და ფეხი აქვს ძალიან თეთრი. არის სულ სუნთლად ნორჩი. როცა იზრდება ხარის ფაშვა, მით უმეტეს აი ეს სახეობა, ეს კულენტა, მე როგორ ყვითლდება და ყავისფერდება, ასე რომ აი ამ სტადიაში და ამ ფერი არის ყველაზე ნორჩი. აი ხა დავკრებთ ამ ჭალებში ამ სოკოებსაც. ესე იგი, ვიმყოფებით ისევ იურის ჭალებში კახეთისგან. ვაგრძელებთ ტყეში სიარულს და აი ესეთი რაღაც გვაქვს. ეს არის მეგობრებო ძერანა. სკუამოსესი ესე ვთქვათ. ძერანა არის ძალიან კარგი სოკო. საჭმელად ვარგისი. ქვემოთ ძერანას აქვს ქვედა მხარეს აი ესეთი ფორებიანი ფენა. ნახეთ როგორი არის? და აუცილებლად უნდა იყოს ნორჩი. ახალგაზრდა ნაყოფი, რომელიც გამოდგება საჭმელთან. ეს მაგათეთ ეს პატარა ძალიან კარგი არის. აი ეგეთაც კარგი იქნება. წესით ეს ორივე
ძალიან კარგები უნდა იყოს. იზრდება ძირითადად დამპალ ხეებზე, ან ჩამოვარდნილ უკვე ასე ვთქვათ, არხეებზე და იზრდება საკმაოდ დიდი რაოდენობით და ძალიან დიდები. ეს ახლა პატარა ზომები არის. აი ცოტა მოშორებით არის დიდები და იმასაც გაჩვენებთ ახლა ვიდეოში. აი ესე იგი, გადმოვინაცვლე ცოტათი და აი ნახეთ რა მხელები არის. აქეთ მეგობრებო, ქვედა კიდე უფრო დიდია. აი თუმცა ესენი უკვე აი აქ ნახეთ სიშავე აქ, გახევება აქ. აი ამ ადგილას გახევება აქ უკვე დაწყებული ფეხს. ჯერ კიდე ოდნავ დრეკადი არის, თუმცა ეს მოსაჭრელათაც კი რთული იქნება. საჭმელად ხომ ის უმეტეს, ანუ პრაქტიკულად გამორიცხული არ ვერ მოამზადებთ ამ სოკოს. ეს უკვე ძალიან დიდი და ბებერი ძერანა არის. თუმცა ესეთი ნორჩები როგორიც იყო წინა ვიდეოში, აი შეგიძლიათ ჩვეულებრივად გამოიყენოთ. აი ჩემ ფეხთან შედარებით ნახეთ რა მხელები არის ეს ძერანები, ასე რომ თუ ნახოთ აი ესეთ ტყეში მსგავსი ძერანა, აუცილებლად დაკრიფეთ, შეაგროვეთ გემრიელი სოკოთანაც. ძნელია რამეში აგერიოთ, ძალიან სპეციფიკური კუდი აქვს, ეს ფხაჭებიანი, ქვემოდან პოლიფორებია და იზრდება ამ პერიოდში გაზაფხულობით. ანუ წარმატებები თუ იპოვით ძერანას გაგვიზიარეთ. ესე იგი გაზაფხულის ასე ვთქვათ განუყოფელი სოკო არის ასევე აი ესეთი საყვარელი მერცხალა სოკო, რომელიც არის კოპრინუს კომატუსი ლათინურად. აი ესე ძალიან საყვალად იზრდება ბუნებაში, თუმცა აქვს ერთი ძალიან დიდი მინუსი. ეს სოკო რეალურად ძალიან გემრიელი არის. უბრალოდ ტყეში რომ დაკრებთ, სანამ სახლამდე მიიტანთ, უკვე იწყებს ასე ვთქვათ დნობის პროცესს. იქცევა მელნად და ანუ იღვრება ისე, რომ სახლამდე მიტანილი უკვე პრაქტიკულად საჭმელად უარგისი ხდება. მე ვეცდები ახლა გაჩვენოთ პრაქტიკული მაგალითი ამის. აი დააკვირდით, შეხედეთ ახლა როგორი რაღაც ხდება. აი დააკვირდით, ხედავთ, აი მელანი, აი შავი ფერი ამ სოკოს ფირფიტები იწყებს დნობას. ნახეთ როგორი სიშავე აქვს. აი შავდება და იქცევა შავ მელნად და პრაქტიკულად უკვე საჭმელად უარგისი ხდება. აღარ ვარ, ამიტომ სახლამდე სანამ მიიტანთ ხოლმე უმეტესად არის გაფუჭებული. თუ სადმე ახლოს არის თქვენთან სახლთან, თუ დაკრებთ და მერე უცებ მოასწრებთ მის გაკეთებას, კარგია. თუ არა და ვერ მოასწრებთ სახლამდე მიიტანას და გაგიფუჭდებათ გზაში. აი როდესაც ძველდება ბუნებრივ გარემოში, ო აი ნახეთ სუნთლად ნორჩი ახალი ამოსული. ეხლა გაჩვენებთ როგორი არის როდესაც ბერდება. აი ეხლა გადავინაცვლოთ და აი დააკვირდით, ეს არის მისი საბოლოო სახე, როცა ბერდება. თუ ახლდანაც მივალთ კიდევ, აი მისი ფირფიტები და ქუდი იქცევა შავ მელნად და ესე იღვრება ქვევით გარემოში. ამ სოკოს სპოროვანი ასე ვთქვათ ფენა, ჰიმენიალური შრე აქვს ზუსტად ამ მელნის ფირფიტებში და როდესაც დნება, ესე ჩაიღვრება ნიადაგში ეს სპორებიც. ამოვედით, ერთი არის. აბა ამოვიდა გიჟია. ეგ არის. აპ, მადარ გაჩერო. ესე იგი გავიჭედეთ გარემოს დაცვის მანქანას, გაიჭედა, ამოვათრიეთ. კარგი რა, ერთი 2 საათი მეგონი ვიწვალეთ რა. ახალი გზა გავიყვანეთ როგორც ნახეთ ვიდეოში. კაი გასვლა გამოვიდა რა, ძალიან საინტერესო ადგილები იყო, სან ექსტრემალური თავგადასავალიც მივიღეთ რა, ასე რომ წარმატებები თქვენს სოკოზე სიარულისას.